საქართველოს ინტეგრაციის პროცესი ევროკავშირთან ეს ვილნიუს სამიტის იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, თუმცა იმ პროცესების ფონზე რაც განვითარდა უკრაინაში, ასევე დავამატეთ ეს კომპონენტი, სანამ თქვენ ხედავთ აქ უკრაინის დროშებს და ეს ყველაფერი მოხდა სწორედ იმის გამო, რომ რაღაცნაირად ჩვენც გამოგვეხატა მხარდაჭერა იმ მოვლენების მიმართ, რაც მაიდანზე ხდება დღესდღეობით კიევში. გვინდოდა რომ აპოლიტიკური აქცია გაგვეკეთებინა, ანუ აგვეჯდებინა ეს ფიჩები, ანუ ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების მიერ განცხადების გაკეთება, ამიტომ გადავწყვიტეთ რაღაც კულტურული ხასიათი მიგვეცა ამ ღონისძიებისთვის, ამიტომ მოვიწვიეთ ბენდები, საქართველოს მოღვაწე ევროპული ფონდები, წარმოდგენილია ბიზნესები, რომლებიც თავიანთ პროდუქტებს წარმოადგენენ დღეს აქ. და რაღაცნაირად შევკარით ეს ღონისძიება, ჩემი აზრით ესე უფრო მივაწოდებდით სათქმელს, ვიდრე ვთქვა პოლიტიკური განცხადებებით ტრიბუნებიდან. გეფერები, გეხუტები, ბავშკა და უხდებურთები, დამშვიდები, დალაგდები, ჩამოხვა თაგვიქები, თელსოფლიო შენობის მიგანტოლებებს ამოგიხსნი შეტომებს და მოვასწორ ნუ მოუსმენ ალბანჭორებს გული ჩქარობს როგორც იცმა მომენატრამე შენი თროფი თვაცა და დაბიშდა ვიცი ბოლოშაც უცხემ რომ ჩემს გულში ერთადერთი ულამაზი და მშვენიე ხვარელი გემრიელი სახით იწყოს არიელი ფიშა სავიჩქარი ნელი სიყვარულის განჩიერი მოვიმღერები სამღერიბე ისე ვფიქრობ, რომ ევროპა არის საქართველოს არაარჩევანი, არამედ ბუნებრივი, ასე ვთქვათ, ადგილი. იქნება გამომდინარე, რომ კულტურაში, ჩვენ კულტურაში ძალიან ბევრი რაღაც არის ისეთი, რაც ძალიან კარგად ეხამება და უთანხმდება, ასე ვთქვათ, ევროპულ ფასეულობას. შესაბამისად, ნუ შეიძლება იქაც ცოტა სხვანაირად არის ეს ყველაფერი გაგებული დღეს, მაგრამ ვფიქრობ, რომ შესაძლებელი არის ჩვენი კულტურის კარგად და სწორად ინტეგრირება იმ ყველაფერთან, რაც ევროპაში დღეს ხდება. ამასთან ერთად ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი პოზიტივს მოიტანს ის, რომ საქართველოს შეუერთდეს ევროპის კავშირს. ნუ ცოტა ადრე შეიძლება ამაზე საუბარი, თუმცა პროცესია და ხანგრძლივი პროცესია, სავარაუდოდ შესაბამისად რაღაცი თუ არ დავიწყეთ, არ დამთავრდება ეს პროცესი არასდროს. კარგი იქნება, რომ რაც უფრო დაუახლოვდებით ევროპას, უფრო მარტივი იქნება ჩვენთვის, რომ გავიცნოთ ისინი როგორ ცხოვრობენ, ჩავიდეთ, ისინი ჩამოვიდნენ და ასე შემდეგ. ყველაზე კარგი ჩემი აზრით ეს არის და პლუს ამას ის ფასეულობები, რომლებიც ევროპაში დღეს არის ჩემთვის სრულიად მისაღებია და ვფიქრობ, რომ მათი საქართველოში შემოსვლა და ჩვენს კულტურაზე მორგება კიდევ უფრო განსაკუთრებულს გაგვდის ჩვენს. არასტანდარტული აქცია არის, შეიძლება ითქვას, და ეს კარგია, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად არის ხოლმე, რომ შეგიძლია სადაც მივიდე, ცხელი ჩაიდალიო, კარგი მუსიკას მოუსმინო და რაღაც კარგი იდეები გაუზია, რომ კარგ ადამიანებს რა და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი არის. ქართულმა ხალხმა უკვე გამოხატა რამდენიმე წლის წინ, თუ არ ვცდების იყო 5 წლის წინ გამართული რეფერენდუმის დროს, ნება რომ მათი სურვილი ევროკავშირის წევრები გახდნენ და გარდა ამის ევროკავშირი თვითონ ძალიან სკრუპულოზურად ამოწმებს უკვე რამდენიმე წელია იმას, არის თუ არა საქართველოს მზად, თუნდაც ამ სამიტისთვის, ასოცირების ხელშეკრულებისთვის, ხელმოწერისთვის. აქედან გამომდინარე, გეთანხმებით ამ კუთხითაც მნიშვნელოვანი იყო ამ აქციის გამართვა, რომ კიდევ ერთხელ გამოშერებინა ეს მესიჯი, რომ მენტალურად თანცირთად აქ წარმოდგენილი არის ახალი თაობა, ახალგაზრდები, რომლებიც შემდგომში მიიღებენ ქვეყნის მშენებლობაში მონაწილეობას და ისინი ამბობენ, რომ დიახ, ჩვენ გვინდა, რომ გავხდეთ ევროკავშირის